საღამომშვიდობის მეელზა ჩუბინიძე ვარ, თქვენ ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში ახალ გადაცემას უყურებთ. ჩვენ ჩავერთეთ რეგიონულ პროექტში. ეს ქვეყანა შენია, გაიზიარე პასუხისმგებლობა. პროექტს ევროკავშირის მხარდაჭერით სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა და სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ახორციელებს. ჩვენვეცდებით ყოველ მეორე ორშაბათს თქვენ დაგითმოთ განსაკუთრებულად დიდი დრო. ეს სტუდია თქვენი სივრცე იქნება, სადაც თქვენ სამოქალაქო სექტორის აქტიური წარმომადგენლები ისაუბრებთ პრობლემებზე, დასახავთ მათი გადაჭრის გზებს, ეტყვით ხელისუფლებას საკუთარ შენიშვნებს. სამოქალაქო სექტორის გააქტიურებას რეგიონის მასშტაბით ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის წევრებთან და პარტნიორებთან ერთად გააძლიერებს. და მანამ სანამ სტუდიაში მოწვეულ სტუმრებთან ერთად დავიწყებთ საუბარს უფრო დეტალურად განვიხილავთ სამოქალაქო სექტორის როლს ქვეყნის განვითარებაში, მოკლედ ნახოთ მასალა, რომელიც პროექტის პრეზენტაციას ასახავს. კამპანია ეხმაურება სამ პრინციპს. პრინციპში სამოქალაქო საზოგადოების ის ნაწილი, რასაც ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს უწოდებთ, უფრო დაახლოვოს მოსახლეობასთან. მეორე, ხელახლა აღმოვაჩინოთ ის ღირებულებები, რომელიც საქართველოს ევროპასთან თავის კუთვნილ ადგილთან აკავშირებს. და მესამე, რომ ესე ვთქვათ, უფრო აქტიური გავხადოთ თვითონ მოქალაქეები, გავაძლიეროთ სამოქალაქო საზოგადოება. ეს ითქვა კიდეც, რომ ახალი სახეები გამოჩნდნენ, ჩვენ ხო ამოთხოვნთ პოლიტიკაში ახალი სახეები სამოქალაქო საზოგადოებაში. ახალი სახეების ნაწილი რეგიონებში კამპანიამ ეს ქვეყანა შენია უკვე აღმოაჩინა. მაია ბიძინაშვილს ნუკრიანიდან, თამარ დვალიშვილს გურჯაანიდან, ლალი ხანდოშვილს ქედადან მალე ახალი გმირები შეემატება. სამოქალაქო საზოგადოებას რეგიონებში ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის წევრებთან და პარტნიორებთან ერთად გააძლიერებს. 11 ტელევიზიის 100-მდე სადისკუსიო პროგრამა და ტელეხიდები რეგიონულ აუდიტორიას საშუალებას მისცემს თავად ჩაერთოს დისკუსიაში. როგორც გამოიკვეთა, ძირითადი აქცენტები ყოველთვის დედაქალაქზე კეთდებოდა. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ხმა მიწვდეს იმ ადამიანებს, ვინც რეგიონებში, სოფლებში ადმინისტრაციული ცენტრიდან მოშორებით ცხოვრობენ. ამის საუკეთესო საშუალება ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისა და ადგილობრივი მედიის გამოყენებაა. ჩვენ უნდა გავიდეთ თბილის გარეთ, მოვუსმინოთ ადგილობრივებს, მხარი დაუჭიროთ და წავახალისოთ მათი ჩართულობა. მათი საჭიროებები ყველაზე კარგად სწორედ ადგილობრივმა ორგანიზაციებმა და მედიამ იცის. ის რომ ეს ქვეყანა შენია, უკვე იგრძნობდით სოციალურ მედიაში, YouTube-ზე, Instagram-ზე და Facebook-ზე. აქ მოქალაქეთა ჩართულობისთვის შექმნილ სპეციალურ გვერდებს სააგენტო ელიოტი მართავს. უკვე მივახციეთ იმას, რომ გვაქვს აქტიური დისკუსიები, დებატები და რაც თავარია, დიალოგი გვაქვს დაპირისპირებული აზრის მქონე ადამიანებს შორის ჩვენი პოსტების ქვეშ. რამდენიმე თვეა უკვე ეს გვერდები იმართება, გქონდა სხვადასხვა ტიპის თემები, მაგალითად ტერმინების გაცნობა, დიდი ქართველი კულტურის მოღვაწეების ნაზრევების გაცნობა, სხვადასხვა ღირებულებებთან დაკავშირებით, სამოქალაქო აქტივისტებთან დაკავშირებით. წარმოაჩენთ კონკრეტული ორგანიზაციები და ადამიანები, რომლებიც სამოქალაქო აქტივისტებში არიან ჩართულები. ეხლა ვართ ერთგვარი ცვლილებების ეტაპზე და ვაახლებთ კონტენტს. ფორმატს ვაახლებთ თვითონ კონტენტის, გვექნება მეტი ვიდეო სიუჟეტი, გვექნება პატარა ანიმაციებიც, ბავშვები ჩავრთეთ იმისთვის, რომ მათ ენაზე, კიდევ უფრო მარტივ ენაზე ვისაუბროთ სამოქალაქო აქტივიზმის აუცილებლობაზე, საჭიროებაზე, დასავლურ ღირებულებებზე, თანასწორობაზე და ბევრ სხვა იმ თემაზე, რომელიც ჩვენ გვერდებზე აქტიურად არის განხილული. სექტორის დაბადებასთან ერთად დაიბადა გარკვეული სტერეოტიპები. ეს უმეტეს შემთხვევაში განპირობებული იყო გარკვეული ინტერესთა ჯგუფებისგან მოდიოდა. იმისათვის, რომ დისკრედიტაცია გაეწია სექტორისთვის. ჩვენ ყოველთვის ვებრძოდით ამას და ეს კამპანიაც ზუსტად მიმართულია აქეთკენ, იმიტომ რომ ის სტერეოტიპები, რაც ჩვენს შესახებ შეიქმნა, იქნება უცოდინრობით, იქნება იმ ინფორმაციული ვაკუუმით, როდესაც საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია ჩვენ რას ვაკეთებთ და სწორედ ეს გვინდა რომ მივიტანოთ საზოგადოებამდე. ჩვენ გვაბრალიან რომ უცხოური ღირებულებები შემოგვაქვს ქართულ რეალობაში და ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ საზოგადოებას რომ ეს უცხო არ არის. ამაზე წერდა ილია, ვაჟა, აკაკი. რას ვეთქვი მე ჩემს ქვეყანას ახალს და რას მეტყვის იგი მე? შევძლებ კი უნუგეშოს ნუგეში მოუფინო, ტირალს ცრემლი მოუწმინდო, უშაქს შრომა გავუადვილო, იმ სიტყვით ვასმინო, რომ არის მრავალი ქვეყნები, ჩვენზეთ უფრო უბედურად გაჩენილნი, მაგრამ უფრო ბედნიერად მცხოვრებნი. და ის თითოეული ნაპერწგალი, რომელიც არ შეიძლება რომ ყოველ კაცში არაჟოლავდეს, ერთ დიდ ცეცხლად შევაგროვო ჩემი ქვეყნის გაციებულის გულის გასათბობლად.
შეუძლებთ კი. ილიასეს სიტყვები უკვე იქცა კამპანია ეს ქვეყანა შენიას მთავარ მოტივად. ეს ქვეყანა შენია, გაიზიარე პასუხის მდგომარეობა, დავამსხვრიოთ სტერეოტიპები და ვთქვათ, რაც შეიძლება მეტი სამოქალაქო აქტივის მნიშვნელობის შესახებ. და ჩვენ დღეს 1 საათის განმავლობაში სწორედ აი ამის შესახებ ვისაუბრებთ, წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმრებს, ნუგზარ კოხრეიძე სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბი თაობათა დიალოგის თავმჯდომარე და ხვიჩა ვაშაყმაძე ქუთაისის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ და მონაწილეობთ გადაცემაში. სამოქალაქო სექტორის აქტივობის მნიშვნელობა. თქვათ, რაც შეიძლება მეტი, იმიტომ რომ ვიცხოვროთ გაცილებით უკეთ. ხვიჩა, დავიწყოთ შენით. სტერეოტიპები, ზოგადად ვისაუბროთ ფუნქცია სამოქალაქო სექტორის, სამოქალაქო ორგანიზაციები. აი რა არის ფუნქცია და დანიშნულება სამოქალაქო საზოგადოებაში? მე აბსოლუტურად ვეთანხმები საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც თulis რომ სამოქალაქო სექტორის როლი ნამდვილად არის აქტიური მოქალაქეების მხარდაჭერა, რაღაც პროცესებში ჩართულობა და ასე შემდეგ, მაგრამ რატომაც საზოგადოებაში შეიქმნა სწორედ ესეთი სტერეოტიპი, რომ სამოქალაქო აქტივობა ეს არის მხოლოდ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა რაღაც ფუნქცია და მოვალეობა. მხოლოდ მათ ევალებათ თითქოს იყვნენ აქტიურნები, ჩაერთონ რაღაც პროცესებში, მიიღონ რაღაც თუნდაც საპროტესტო განცხადებები იქნება ეს თუ აქციებში მონაწილეობა და ასე შემდეგ. ნათურა ეს არის სწორედ სტერეოტიპი. სამოქალაქო აქტივისტი და სამოქალაქო აქტიურობა ის ნიშნავს, რომ საზოგადოების ყველა ფენა უნდა იყოს ჩართული. თუმცა სამოქალაქო სექტორის და კონკრეტულად არასამთავრობო სექტორის მედიის და ასე შემდეგ როლი საკმაოდ დიდია და მე ვთვლი რომ მათ გარეშე ალბათ წარმოუდგენელი იქნებოდა. ნუგზარ, რა არის ზოგადად დაკვეთა საზოგადოების ერთი ნაწილის, რომელიც თქვათ ითხოვს გაცილებით მეტ აქტიურობას, თუნდაც საკუთარი ჩართულობით, თუნდაც ჩართულობის გარეშე. ხშირ შემთხვევაში ჩვენს სიუჟეტშიც იყო საუბარი, არ არის ინფორმაცია სრული საზოგადოებაში. ხშირად აქვს საზოგადოებას მოლოდინი არასამთავრობო სექტორისგან, სამოქალაქო სექტორისგან, რომ ჩართულობა უფრო მეტი რა ფუნქცია აქვს, რეალურად ვერ ცვლის, რეალურად ვერ ერევა, თუმცა ცვლის ძალიან ბევრს სამოქალაქო აქტივის აქტიურობა. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მომეწონა ის პროექტი, რომლის ფარგლებში დღეს თქვენი გადაცემა იმართება და გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, იმიტომ რომ ჩვენი აქტივისტების, ასე რომ ვთქვათ, ხმა ყოველთვის რატომღაც პარალელურად პოლიტიკასთან ხოლმე ისმის და ჩვენ არ გვაქვს ჩვენი განცალკავებული სივრცე, სადაც შეგვიძლია ვთქვა რეალურად იმ აქტივობების შესახებ, რომელსაც ჩვენ ვეწევით და რომ ამას უმეტეს შემთხვევაში აქვს უფრო სამოქალაქო მოძრაობასთან კავშირი ვიდრე პოლიტიკასთან და ძალიან დიდი მადლობა თქვენს დონორებს, იმ ორგანიზაციებს, რომლებმაც მოიფიქრეს ეს პროექტი და თქვენ ამას ახორციელებთ. ამ სივრცისთვის მადლობა. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, ის თავის თავში მოიცავს ძალიან ბევრ კომპლექსურ საკითხებს და უპირველეს ყოვლისა ჩვენ ამოსავალი გვაქვს იქიდან, რომ ჩვენ ვაშენებთ დემოკრატიას. თუ ვაშენებთ დემოკრატიას, ძალიან მარტივია, ასე რომ ვთქვათ, რომ დემოს კრატოს ეს არის ხალხის მმართველობა. და ძალიან დიდი როლი აქვს სამოქალაქო აქტივობას ამ შეხედულებაში. ხოლო აქტივიზმი ამ დემოს კრატოსში აქვს თავისი კონკრეტული როლი და ეს კონკრეტული როლი მდგომარეობს იმაში, რომ იმისათვის, რომ განხორციელდეს აქტიური კონტროლი ხელისუფლების აუცილებელია რომ მოქალაქეები იყვნენ ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში მათ მიმართ იყვნენ ანგარიშვალდებულები რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის ჩართულობის მექანიზმები რამდენიმე არის ჩართულობის მექანიზმები მე ჩამოვთვლი იმისათვის რომ რადგან ჩვენ მაინც ესეთი გადაცემა გვაქვს სადაც მნიშვნელოვანია ეს სამოქალაქო აქტივიზმი ჩამოვთვლი ადგილობრივ დონეზე სამოქალაქო აქტივიზმმა თითქმა ის ყველა ფერი რაც კანონმა მოგცა ჩვენ როგორც უფლება. ეს არის საკრებულოს ხომებზე დასწრება, კომისიის ხომებზე დასწრება, ანგარიშების მოსმენა ჩვენი აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლებისგან, პეტიციის შემუშავება და წარდგენა, სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოში წევრად ყოფნა და რჩევების და რეკომენდაციების გაცემა, მოსახლეობის კრების გამართვა,
პროტესტული აქციების გამართვა და ასე შემდეგ. აი ეს არის და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი მათ შორის ეს არის არჩევნებში მონაწილეობა. არჩევნებში მისვლა და ხმის პირველი სამოქალაქო არჩევნებიც პასუხი. აი ეს ყველაფერი არის ჩათულობის მექანიზმები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ უფრო ორგანიზებული სახით, რადგან ჩვენ არა მარტო ორგანიზაციას წარმოვადგენთ, არამედ კერძო პირს, ხვიჩა შეიძლება ითქვას, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის კონკრეტული კერძო პირი, რომელიც არის მუდმივად აქტიური და ის როგორც ინდივიდი აქტიურობს, მე შეიძლება ითქვას, რომ ვაქტიურობ ხანდახან ინდივიდუალურად, მაგრამ უფრო ორგანიზაციას წარმოვადგენ და აი ამ ორგანიზაციის მეშვეობით უკეთებ ორგანიზებას, უფრო ასე ვთქვათ, კომპლექსურ საკითხებს, მაგრამ ეს არის სხვადასხვა ფორმა აქტიურობის. აი კომპლექსურ საკითხებს საუბრის დასაწყისში გამახვილა ყურადღება ხელისუფლების კონტროლზე და ეს არის ძალიან მთავარი, მით უფრო როცა ასე რომ ვთქვათ, ჯერ კიდევ ძალიან კიფე დემოკრატიის პირობებში ცხოვრობთ, ყოველ შემთხვევაში ვითარდებით. ხვიჩა, არის გარდა ხელისუფლების კონტროლისა, ადამიანის უფლებების დაცვა, ის რასაც სამოქალაქო საზოგადოება ახორციელებს, ვთქვათ, ყველანაირი პრივილეგიების გარეშე, რა თქმა უნდა, ნებისმიერი დისკრიმინებული ჯგუფის ან პიროვნების დაცვა, რომელიც რაღაცა თუ არის საზოგადოებისგან გარიყული, არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ, რის გამო ხდება მისი დისკრიმინაცია. აი ამ მიმართულებითაც არის ერთგვარად ძალიან ცუდი კუთხით გულისხმობს, სტერეოტიპები თავისთავად გულისხმობს, რომ არის რაღაც ისეთი, სადაც არის ხშირად საუბარი, რომ აი არასამთავრობო სექტორი, სამოქალაქო საზოგადოებას ხშირად არასამთავრობო სექტორი მოიხსენიებენ აი ამ წრეში როგორც რაღაცა ძალიან ცუდი. იცავს ისეთ, სადაც არის მიუღებელი საზოგადოებისთვის. ზოგადად ეს არის ძალიან ცუდი მიდგომა. ადამიანის უფლებების დაცვა. გარდა ამისა, ვთქვათ, რა კუთხით უნდა ვიყოთ კიდევ უფრო აქტიურები და შემდეგ ახლა რაც მე ვთქვი, უფრო დეტალურად ჩავშალოთ, რატომ არის ვთქვათ აი ეს სტერეოტიპები საზოგადოებაში. ისიც რა არის, ამასაც აქვს გარკვეული მიზეზები, თუმცა შემთხვევაში გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა ცდილობენ საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში, მიაწოდოთ მათ მცდარი ინფორმაცია, იმიტომ რომ ნებისმიერ ჯგუფს ეს რა ჯგუფიც არ უნდა იყოს, მას აქვს ცხოვრების, მოღვაწეობის და ასე შემდეგ უფლება. შესაბამისად, კანონი ერთნაირად გვიცავს ყველას, ვინც ცხოვრობთ ამ ქვეყანაში. და აქედან გამომდინარე, მიუღებელი არის რომელიმე ჯგუფს დისკრიმინაცია, რაღაც შენ არ მოგწონს, ეს არ ნიშნავს იმას. აი ამ ჯგუფის ან ნებისმიერი ერთი ინდივიდის დაცვისას ხდება ასე რომ ვთქვათ სტერეოტიპის მსხვერპლი, რომ საზოგადოების და სწორედ აი ესეთ რაღაც ამ შემთხვევაში გარკვეული ჯგუფები სარგებლობენ ადამიანის რაღაც ემოციებით, რაღაც მათი განსხვავებული პოზიციით, აწვდიან მათ არასწორი ინფორმაციას, რაც ხშირად ხდება საბაბი თავდასხმისა, როგორც არასამთავრობო სექტორზე, ისე უფლებადამცველებზე და ასე შემდეგ. ხშირად, არც თუ ისე ხშირად ეს გამოიყენება რაღაც პოლიტიკური კუთხითაც და საქართველოში მით უფრო როცა თითქმის მუდმივი არჩევნების პირობებში ცხოვრობთ, აი ამაზე ცოდნა მოგვიანებით. განათლების სფეროშიც ნუგზარ, აი მით უფრო თქვენი ორგანიზაცია ძალიან ხშირად აი ამ მიმართულებითაც აქტივობებს ახორციელებს. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი სფერო სამოქალაქო საზოგადოებისთვის. თუნდაც ინფორმაციის მეტად მიწოდება, ან კონტროლი, ან აი აქაც ინიციატივების დაყენება. განათლების მიმართულებით თუ გახსენდებათ რაიმე კონკრეტული მაგალითი, თქვათ ბოლო პერიოდში რაც განხორციელდა. სანამდე თქვენს ამ კონკრეტულ შეკითხვაზე გავცემ პასუხს, მინდა გამოვეხმაურო ხვიჩას და ვთქვა, რომ სამოქალაქო აქტიურობა ეს არ არის მოძრაობა ვინმეს წინააღმდეგ. კი ბატონო. ეს არის მოძრაობა ყველასთვის. იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუციით შევთანხმდით, ამ მნიშვნელოვანი დოკუმენტით შევთანხმდით, რომ ყველა თანასწორია და თანაბარია ამ სახელმწიფოში, რომელშიც ჩვენ თანამცხოვრობთ. ამიტომ ჩვენ არა ვინმეს წინააღმდეგ გამოვდივართ, რომელიმე კატეგორიის, სეგმენტის, სფეროსი და ასე შემდეგ, არამედ ჩვენ ვიცავთ ამ ფუნდამენტურ შეთანხმებას ჩვენს შორის. და ეს არის ამოსავალი წერტილი, ხო? იმისათვის, რომ შედგეს წარმატებული საზოგადოება, ყველას უფლება უნდა იყოს გარანტირებული. თუმცა არა პრივილეგირებული არც ერთი ჯგუფი, არც უმცირესობა. რა თქმა უნდა, ეს იგულისხმება. აი ამაზე კეთდება აქცენტი, ასე რომ ვთქვათ, როცა უნდათ რომ სამოქალაქო სექტორის ერთგვარი ზიანი მიეყენონ და დისკრედიტაცია მოხდეს. თითქოს სამოქალაქო სექტორი პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებს რომელიმე ჯგუფს, თუნდაც უმცირესობას, რაც ხშირად იწვევს უმრავლესობის გაღიზიანებას სამწუხაროდ. მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ ვისაუბრებთ, ასე რომ ვთქვათ, ბრძოლის მეთოდებზე, ანუ ეს აი ამ პროცესზე, რომელიც მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, როცა შენ აქტიურობ, შენ ვიღაცისთვის
ხარ პრობლემა, მოდი ასე ვთქვათ, გამოწვევა ხარ ვიღაცისთვის, იმიტომ რომ ვიღაცას არ მოეწონება, ხო? ჭირდება უფრო მეტი ძალისხმევის დახარჯვა, ვიდრე დახარჯავდა მაშინ, როდესაც შენ იქნებოდი პასიური. პასიური საზოგადოება. სამოქალაქო აქტივისტი როლი რასაც პასიური საზოგადოება, რა თქმა უნდა, აწყობს გადაწყვეტილების მიმღებ პირებს, იმიტომ რომ ნაკლები დახარჯოს ემოცია და თუმცა ეს არის ცუდი ხელისუფლების მოსაზრება. კარგი ხელისუფლების მოსაზრება არის ის, რომ მას უნდა ყავდეს აქტიური სამოქალაქო სექტორი, მას უნდა ყავდეს ძალიან ძლიერი ოპოზიცია და მაშინ ის დაზღვეულია შეცდომებისგან, ზედმეტი პასუხისმგებლობებისგან და მაშინ მან იცის სად როგორ მიდის და გარანტირებულია მისი ხვალინდელი დღე, იმიტომ რომ ის ყოველთვის ვერ იქნება ხელისუფლებაში. ისიც ხვალ იქნება, რომ ვითარცა ჩვენ დღეს. აი ასეთი მინდა ვისაუბროთ, რამდენად არის ესეც მინდა ამის შესახებაც, რამდენად არის. ასე ვთქვათ, რომელ საფეხურზე ვართ სამოქალაქო საზოგადოების განვითარების კუთხით და ჯერ კიდევ ძალიან ბევრი გჭირდება, ისე როგორც თქვენც აღნიშნეთ, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოს ვაშენებთ, ეს არის ჩვენი სურვილი, თუმცა ჯერ კიდევ ალბათ ძალიან დიდი ძალისხმევა და შრომა გჭირდება. განათლების სფეროზე ვიქეთ უფრო დეტალურად. ელზა, განათლების სფეროშიდაც უნდა ითქვას, რომ ჩვენ ჯერ ვიყოფებით საწყის ეტაპებზე და თუ ჩვენ გადავხედავთ განვითარებული ქვეყნების ისტორიას, როგორ შენდებოდა იქ დემოკრატია, როგორ მივიდნენ ისინი თუნდაც იმ სტანდარტამდე, სადაც არიან. ეს ამას დაჭირდა საკმაოდ ბევრი წლები. ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია გავითვალისწინოთ მათი გამოცდილება და ცოტა უფრო მეტად დავაჩქაროთ პროცესი, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, არსებობს ფაქტორები ჩვენ ისტორიაში, ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორიაში, რომელსაც ჩვენ ვერ გადავახტებთ, ან დროზე წინ ვერ წავალთ. ამ საზოგადოებას სჭირდება ჯერ გამოსვლა იმ დასწავლული ქცევებიდან, რომელსაც ჩვენ გქონდა კომუნისტური რეჟიმის პერიოდში და გადასვლა ახალ სივრცეში. თუმცა როგორც ასეთი დემოკრატია არ შეიძლება დემოკრატია დასრულდეს ოდესმე. მას ყოველთვის სჭირდება განვითარება, სწავლა, დასწავლა. სხვათა შორის, აი თქვენ სიუჟეტში ერთ-ერთმა ორგანიზაციის წარმომადგენელმა აღნიშნა თავის გამოსვლაში, რომ იყო პერიოდი, როდესაც დონორებმა მათ შორის იფიქრეს, რომ ახლა ძალიან აქტიური საზოგადოების წარმომადგენლები მოვიდნენ ხელისუფლებაში, ჩვენ უკვე მაქსიმალური გავაკეთეთ, ეს იქნება ის თაობა, რომელიც ააშენებს ძალიან სერიოზულ ძლიერ ქვეყანას, მაგრამ ასე არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ სხვადასხვა თამაშის წესებია, სხვადასხვა ამოცანებია და ამ სექტორს, როგორც არის სამოქალაქო სექტორი, მუდმივად ჭირდება ინვესტიცია, მუდმივად ჭირდება ადამიანების განახლება, მუდმივად ჭირდება მხარდაჭერა, იმიტომ რომ ეს არის დემოკრატიის არა ერთადერთი, მაგრამ ერთი კონკრეტული ნაწილი, ისევე როგორც არის მედია, სასამართლო და სხვა. არსებულ სტერეოტიპებზე საუბრობდით ხვიჩა, გრანტიჭამია, კორუფცია, არამიზნობრივად იხარჯება. ნუ ბევრჯერ გავიგონია ჩემს. კი, ძალიან ბევრჯერ. კი, აი გეხიმება თქვენ და მათ შორის როცა აი მაგალითად მეც ყოველთვის ვიცი და ძალიან ხშირად ვცდილობ საკმაოდ აქტიურად უთხრა იგივე ჩემს მაყურებელს, მეგობრებს, კოლეგებს, რომ არ არის ეს ასე, იმიტომ რომ მე ვიცნობ თითქმის ყველას, ვიცი მათი მუშაობა, ვესწრები მათ ანგარიშებს და ვიცი რომ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ ჯერ ქალაქისთვის, მერე ქვეყნისთვის და ზოგადად აი დემოკრატიის განვითარების კუთხით. რატომ აი ვის ჭირდება უფრო მოგვიანებით, მაგრამ როგორ ფიქრობ, რატომ არის აი ეს სტერეოტიპი, გრანტიჭამია, კორუფცია, რა უნდა გავაკეთოთ, რომ ეს მოსახლეობის ნაწილს საბედნიეროდ უკვე არა დიდ ნაწილს, მაგრამ საკმაოდ სჯერათ, აი ჩვენ ქუჩის გამოკითხვაშიც იქნება, რამდენიმე იყო ესეთი მოქალაქე, რომელსაც ჯერ კიდევ სჯერა, რომ გრანტს ჭამენ, კორუფცია და არამიზნობრივად იხარჯება. ხო, არა. სოროსელები ხო ეს ზოგადად ძალიან ესეთი. ხო, რათაცია კლიშეები არის, რომელსაც არასამთავრობო სექტორის მისამართით კონკრეტულად ისვრიან, ხო და რომ ეს გრანტი ჭამია, ეს საკმაოდ გავრცელებული ის არის რაღაც სახელი ამ შემთხვევაში სტერეოტიპი. ესეც არის ძალიან კარგი საშუალება, როგორც ვთქვი, აი იმოქმედო ადამიანებზე და რაღაც ის საჭიროების შემთხვევაში ჩაუნერგო რაღაც უარყოფითი და უარყოფით დამოკიდებულება გაუჩინო კონკრეტული ორგანიზაციების მიმართ. ესე იგი არის რაღაც ორგვარი სტანდარტები არის. ხა უამრავი ადამიანი მე გამიგია მაგალითად შევხვედრივ არის ესეთ ადამიანებს, რომლებსაც დახმარებისთვის ხშირად მიუმართავთ, ვთქვათ, მედია საშუალებებისთვის, არასამთავრობო სექტორისთვის, მაშინ როცა სახელმწიფო სტრუქტურებში მათ სამართალი ვერ იპოვეს და ჭირდებოდათ მხარდაჭერა. ამ შემთხვევაში
ისინი ითხოვდნენ მხარდაჭერას მიიღეს კიდევაც და კმაყოფილების დონე მათი იყო საკმაოდ მაღალი. ხო, მაგრამ აი ამ შემთხვევაში მე იყო შემთხვევა, როცა იგივე ადამიანები მინახავს, როცა სხვა პოზიცია დაუფიქსირებდა და იგივე დამოკიდებულებას კონკრეტული ადამიანების მიმართ და ხშირ შემთხვევაში ესეთი დამოკიდებულება და ესეთ სტერეოტიპის ავტორები არიან ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებსაც როგორც ნუგზარი თქვა, ხშირად არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ხელს და ნერვებს უშლის, იმიტომ რომ ამ სექტორს ევალება სწორედ მათი კონტროლი. ანუ თქვენ პრინციპში ხელისუფლებას აწყობს ასე ფიქრობთ. მე ვთვლი რომ დღეს უკვე დღევანდელ საქართველოში არასოდეს არ ყოფილა ხელისუფლების მხრიდან არასამთავრობო სექტორის მისამართით ესეთი მძაფრი შეტევა არასამთავრობო სექტორის ავტორიტეტის დაკნინება როგორც დღეს არის. ასე მიმაჩნია რომ ეს იგრძნობა ხელისუფლების მაღალჩინოსნების გამოსვლებში, მათ დამოკიდებულებაში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს მოქმედებს ადამიანებზე და მით უმეტეს საზოგადოების იმ ნაწილი, რომელსაც არ აქვს ინფორმაცია ამ შემთხვევაში და არ იციან თქვათ ეს არასამთავრობო სექტორი ვის მიერ ფინანსდება, რატო ფინანსდება. აი ეს ახლა უფრო დეტალურად და უბრალოდ მიზეზებს ასე რომ თქვა ცოტა ბოლოსკე ვინახავ უფრო დეტალურად მინდა ამ კითხვაზე თქვენი პასუხის მოსმენა. დონორები ხშირ შემთხვევაში პრინციპში უმეტესობა სამოქალაქო ორგანიზაციების არის ძალიან გახსნილი. ყოველთვის ამბობენ ვინ არის დონორი, ყოველთვის ამბობენ რა კონკრეტული idეისთვის არის, აი ისე როგორც ახლა ჩვენ ვთქვით, რომ აი ამისთვის ევროკავშირმა დააფინანსა თქვათ აი ეს კონკრეტული პროექტი. ხშირ შემთხვევაში ძალიან დეტალური ანგარიშია, მაგრამ მაინც არის ერთგვარი სტერეოტიპი აქაც. რატო აი ნუგზარ ხვიჩამ ერთგვარი მიზეზი თქვა. აი შენ როგორ ფიქრობ, არის ეს ისე ვთქვათ ძველი აზროვნების, როგორც შენ წეღანაც აღნიშნე, ერთგვარად შიში მოსახლეობის რაღაც ნაწილის სოროსი, რაღაცა ანტიქრისტი, რაღაც ძალიან ბევრი ისეთი სტერეოტიპი, მით უფრო რეგიონებში ესეც ღიად უნდა ვთქვათ ისმის. როგორ ფიქრობ, აი სად არის ვთქვათ მაინც მიზეზი? მე მესმის და ვიზიარებ ნაწილობრივ, რომ შესაძლოა ხელისუფლების მით უფრო როცა ძალიან ღიად ისმის მაღალი თანამდებობის პირები და თავდასხმები არა მარტო სამოქალაქო სექტორზე, მასმედიის წარმომადგენლებზეც, სამწუხაროდ და ზოგადად მასმედიაზე. მაინც რას უკავშირებ? შენი ახსნა როგორია? მე მაინც ვფიქრობ, რომ პოზიტიურ ჭრილში ჯობია ყოველთვის თემაზე საუბარი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, პრობლემები ბევრია, გამოწვევები ბევრია, ზოგი გვერდში, ზოგი არ გვერდშის, თუმცა მეთოდებშიც არსებობს განსხვავება. შეიძლება ადრე წინა ხელისუფლება არ აკეთებდა განცხადებებს არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, მაგრამ გადაუკეთა მაგალითად დაფინანსების წყაროები, რაც ასევე ძალიან რთული პროცესი არის არასამთავრობო სექტორისთვის. შეიძლება უფრო მეტად დახვეწილები იყვნენ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ არასამთავრობო სექტორი ეს არ არის რაღაცა სეგმენტი. ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ თქვენ უნდა გწამდეთ რიგდოგის, ან უნდა გწამდეთ ხვიჩასი, ან ნუგზარის ცალკე აღებული. ჩვენ ვართ ორგანიზაციას ყოველთვის აქვს ინტერესები. და მის ინტერესები არის ჩადებული მის მისიაში და ამოცანებში. მე რაც მიდევს, კი, და ეს არის ორგანიზებული ჯგუფი. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ არა მარტო ორგანიზაციებზე, როგორც სამოქალაქო აქტიურობის სეგმენტზე, ჩვენ ვსაუბრობთ ინდივიდებზე, მათ შორის, რომელსაც არ გააჩნიათ ეს კონკრეტული, ასე რომ ვთქვათ, ინტერესი, მაგრამ ისინი მონაწილეობენ. ძალიან დეტალურად რომ ვთქვათ, მაყურებლისთვის, ნებისმიერ სამით უფრო როცა სოციალური მედია არის ძალიან აქტიური. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ელზა კიდევ ერთი რამ, რომ მე დაკვირვებული ვარ, რომ ყოველი არჩევნების დროს წინ უпростоრად უცებ აი ჩვენ ვესწრებით ხოლმე საარჩევნო შეხვედრებს როდესაც CSKO ან ვინმე სხვა მართავს და უცებ ჩემს გვერდში აღმოვაჩენ 20 ახალ არასამთავრობო ორგანიზაციას აი როგორც ესეც სამწუხაროდ მახინჯი პრაქტიკა ანუ საზოგადოებამ უნდა გაიგოს რომ არასამთავრობო სექტორი არ შეიძლება შენ ერთი ხელის მოსვლით თქვა ცუდი ან კარგია ის არის მრავალფეროვანი მრავალი სეგმენტის მიხედვით და რაც თავარია მედება თქვი და უბრალოდ მინდა ეს უფრო დეტალურად გავშალოთ მაყურებლისთვის რიგითი მოქალაქეებია როგორც თქვენ ნებისმიერთვისაც თქვათ აქვს ამისური შეუძლია დააფუძნოს სამოქალაქო საზოგადოება ან იყოს ინდივიდუალურად სამოქალაქო აქტივისტი და ძალიან ხმამაღლა აი ჩვენი სტუდია დაეთმობა ინდივიდებსაც ვისაც აქვს ძალიან ბევრი შენიშვნა ინიციატივა და თქვათ არა მარტო უარყოფითი თუნდაც დადებით ჭრილში განიხილოს და თქვა ძალიან ხმამაღლა როგორი ქალაქი გვინდა როგორი ქვეყანა გვინდა და რას ვაშენებ ზოგადად საით მივდივართ აი ეს მინდა რომ განმარტოთ მაყურებლისთვის კი ბატონო ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩამოაყალიბოს არასამთავრობო ორგანიზაცია მაგრამ მე უფრო დასავლური კულტურა მომწევს ამ კუთხით უმეტესობა მოქალაქე დასავლეთში კი არ ქმნის თავისას
არამედ ხედავს რა არსებობს, ასე რომ ვთქვათ, ბაზარზე, ჭყალებში და თუ რომელიმე არის მასთან დაახლოებული, მიდის იქ. ჩვენ მნიშვნელოვანი ვართ ერთი ცალკე აღებული ერთი ადამიანი, ცალკე ორგანიზაცია. რატომ უნდა ორგანიზაციის შექმნა ეს არის ძალიან ბევრი პროცესი. ამიტომ მე ყოველთვის როდესაც ადამიანები მოდიან ჩაერთო ორგანიზაციების უკვე დღეს არსებობს მძლავრი ორგანიზაციები, რომლის ნაწილი შენ შეიძლება გახდე. თუმცა თუ კი აქვს იმის სრული შესაძლებლობა ახალი დამოკიდებლად, და რაც თავარია, მოქალაქემ შეიძლება გამოიყენოს ჩართულობის ყველა ის მექანიზმი, რომელიც კანონმა მას მიანიჭა. კი ბატონო, ამისთვის არაა საჭირო ორგანიზაცია. ამბობ რომ ხშირად მიმართავენ და სხვათა შორის მე ძალიან ხშირად ამ ბოლო პერიოდში მომხვდა თვალში, ძალიან ჩემთვის ძალიან საინტერესო და ასე რომ ვთქვა ძალიან მომეწონა სამოქალაქო აქტივისტები, ინდივიდები, ვინც არ არის არც ერთი ორგანიზაციის წევრი, უბრალოდ სოციალური მედიის მეშვეობით არიან ძალიან აქტიურები. ზოგადად რა ვთქვათ, ეხლა ისევ დაუბრუნდეთ და რას ნიშნავს სამოქალაქო აქტივიზმი, რა არის? სამოქალაქო აქტივიზმი რა შეცვალო რაღაც უკეთესობისკენ. სამოქალაქო აქტივიზმი მარტო არასამთავრობო ორგანიზაცია არ არის. აი ეს არ უნდა გავიგეთ. ეს ძალიან დიდი ამას კაკეთკენ მივდივართ. ჩვენ ძალიან ბევრი კარგი მაგალითი გვაქვს, რაღაც ქუჩის, რაღაც დასახლების, რაღაც სოფლის მაცხოვრებლებმა ხო რაღაც შეცვალა. აი მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ მაგალითად ბუხაიძის ქუჩის მაცხოვრებლების ერთ-ერთი კორპუსის მობინადრეთა იქ რაღაც აქტიურობა, რომლებმაც არ მისცეს საშუალება რაღაც სამშენებლო კომპანიას და ქალაქის მერიას სკვერში აი ესეც სამოქალაქო აქტივიზმის ძალიან კარგი მაგალითია. სწორედ ეს არის. არ არის აუცილებელი ზეგლის აღებას ვითხოვს ერთი ჯგუფი ძალიან აქტიურად და ჯერჯერობით ესე. არ არის აუცილებელი. თუ არსებობს მეორე ჯგუფი, რომელიც არ ეთანხმება. არ არის აუცილებელი იურიდიულად გააფორმო რაღაც ორგანიზაცია, ეს ნამდვილად არ არის აუცილებელი. ყველას შეუძლია უბრალოდ მონაწილეობა მიიღოს იმაში, რომ მის ქუჩაში, მის ქალაქში რაღაც შეცვალოს კარგისკენ და აი სხვას თუ უყურებთ და ველოდებით, აი როდის გააკეთებს ის და როდის ანუ ამბობთ რომ ერთგვარად არის ინერტული საზოგადოება თუ არის იმის ასე რომ ვთქვათ შიშიც, რომ აი რაიმე სტერეოტიპის მსხვერპლი გახდება, ეს ასე რომ ვთქვათ რაიმე იარაღის მიაკერებენ, წეგნად საუბრობთ, ხო თუ კი ვინმე დააფიქსირებს ხმამაღლა პროცესს, პოლიტიკური პროტესტ, პოლიტიკური პროცესები და ეს ეგრევე არის. ნაციონალური მოძრაობის წევრი ან პირიქით ნაციონალური მოძრაობა თქვა რომ ეს არის ოცნების წარმომადგენელი, ну ზოგადად ეს კიდე ცალკე მე ჩემ თავზე ძალიან ხშირად გამომიცდი ესეთი რაღაცა ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან, რომ ყოველთვის მომაწეპებდნენ რაღაც იარლიხს, თვითონ რომელიღაც პარტიის მხარდამჭერი ან წევრი ან რაღაც ვიყავ. ამ დროს არასოდეს არ ყოფილვარ არც ერთი პარტიის. ეს არის იმ შემთხვევაში ორი ჯგუფის ინტერესი, ვინც აკეთებს აი ამ ასე რომ ვთქვათ. მინდა დავამატო რომ ზოგადად ესეც არის კლიშე ჩვენ საზოგადოებაში, იმიტომ რომ დასავლურ საზოგადოებაში არანაირი პრობლემა არ არის თუ აქტიურობს პარტიული აქტივისტიც. თუმცა იმიტომ რომ ისიც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი, ანუ პარტია არის საშუალება, რითაც ადამიანი, მოქალაქე ახორციელებს მათ შორის მისი სამოქალაქო უფლებების დაცვას. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი. შესაძლებლობა კონდეს გავლენა პოლიტიკურ თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ ითვლება რომ ეს არის სირცხვილი და ეს არ არის სირცხვილი. თუმცა ამ შემთხვევაში პარტიული იარლიყის მოკერება ეს არის საშუალება იმისა რომ დაანახოს უთხრა საზოგადოებას, იცი რა ეს არ მოძრაობს და არ მოქმედებს როგორც მოქალაქე და როგორც ქალაქის ინტერესი. ეს მოქმედებს მისი პარტიული ინტერესებიდან შეცდომაში შეყვანა საზოგადოების. ამიტომ ხდება ხშირ შემთხვევაში განსხვავებული აზრის ადამიანისთვის რაღაც პარტიული იარლიყების მიკერება. ძალიან ასე რომ ვთქვათ ზოგადად აქ იხსნება კითხვა, რას ნიშნავს ობიექტური ადამიანი? ანუ ობიექტური ადამიანი ასე როგორც მცნება, მე მგონი არ არსებობს, იმიტომ რომ ზოგადად მეც კი რაღაცაზე ვარ დამოკიდებული. მე ვიზიარებ ვიღაცის მოსაზრებას, ვიღაცის არ ვიზიარებ. როცა ვთქვათ, აი მე პირობითად მე როცა მინდა რომ გავაპროტესტო, რაზეც ხვიჩა საუბრობდა. მაგალითად არ მომწონს სკვერი, რომელიც არ მომწონს რომ ანგრევენ სკვერს, რომელიც არის ჩემთან, ვთქვათ, ნადგურდება ხიები და არ მინდა რომ იქ იყოს შენობა. მაგალითი მომყავს უბრალოდ. რატომ არის ესეთი აუცილებელი რომ ადამიანის პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე ვხედავდე? რა თქმა უნდა არ არის ასე. რიგით მოქალაქეს ხანდახან აქვს პროტესტი, ან პირიქით მოსწოს რაიმე. მე მაგალითად მივესალმები პოლიტიკური აქტივობაც რაღაც კუთხით შესაძლოა. ეზა მე თქვენი გადაცემის საშუალებით მივესალმები ადამიანებს, რომლებიც წარმოადგენენ წყალტუბოს ზონის სოფლებს, რიონის პირახეობის სოფლებს, რომლებიც აპროტესტებენ ნამხოხესის მშენებლობას და იმ სოფლების წყალში წყლით დაფარვას და საშიშროებას ხედავენ.
მაგრამ ისინი არც ერთ პარტიას არ მიეკუთვნებიან, მაგრამ ისინი უბრალოდ გამოიყვანა პრობლემა დაინახეს და აპროტესტებენ ამ პრობლემას და საკმაოდ აქტიურად მოქმედებენ. სწორედ ესეთი ადამიანებია საჭირო. როგორ შეიძლება რომ გადავჭრა და ზოგადად საზოგადოება როგორ უნდა გაიზარდოს ამ კუთხით გადაცემის მეორე ბლოკში მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ. ეხლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, თუმცა მანამ მინდა რომ მაყურებელს მივმართო შენი სივრცე, შენი ობიექტური აზრი აი ამ სათაურით, ქართული შრიფტით შეგიძლიათ მოძებნოთ Facebook-ზე გვერდი და ეხლა გადაცემის მსვლელობისას დაგვიტოვოთ თქვენი მოსაზრებები ან კითხვები, რომელსაც პასუხებსაც თქვენ ახლა მოისმენთ. გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმრებთან ერთად ბრუნდებით ეთერში, მოვისმენთ საზოგადოების ნაწილის გამოკითხვა მოსაზრებასაც აი ამ საკითხებთან დაკავშირებით დავალოდეთ. ჩვენ ეთერში ბრუნდებით, ხვიჩა ვაშაყმაძე, ნუგზარ კოხრეიძე გადაცემის სტუმრები. მანამ სანამ გავაგრძელებთ სტუდიაში საუბარს, ქუჩის გამოკითხვა მოსახლეობის ერთი ნაწილი, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ჩაწერა, რას ფიქრობთ სამოქალაქო სექტორის აქტიურობაზე და რა უნდა გავაკეთოთ, რომ გაცილებით აქტიურად ჩავერთოთ ქვეყნის განვითარებაში. ვიღაცა მოვახ მეტად უნდა გავუკეთოს ამას ორგანიზება ხა თავის საკუთარი ინიციატივით ჩვენთან სამოქალაქო ცნობიერება არა იმ დონეზე რომ ვიღაცა თავისთავად იყოს ძალიან ინიციატივიანი ცალკეული ადამიანების გარდა ანის ხალხი რომელიც უშუალოდ ჩართული არის ამ საქმიანობაში და დანარჩენისთვის ალბათ ცნობადობის ამაღლებაც საჭირო და მათი როლის გაცნობიერებაც ამ თვალსაზრისით მე ალბათ დამოუკიდებელსაც გააკეთებენ ამას. მეტად უნდა იყვნენ აქტიურები, მაგრამ ჩვენი მდგომარეობის გამო რა მთავრობაც ყავს ნაკლებად. თუ ჩავთვლით რომ არასამთავრობოებიც არიან საზოგადოების წევრები, არასამთავრობოები აქტიურად არიან ჩართული და საზოგადოების დარჩენილი ნაწილი შეიძლება ითქვას რომ ნაკლებად. იმაჩნია რომ აუცილებელია უკვე ხა ისეთ პერიოდში ცხოვრობთ, ხა დემოკრატია, ევროპა, ეს ყველაფერი ეს იმას ნიშნავს რომ საზოგადოების ყველა ფენა უნდა იყოს ჩართული აქტიურად. შეცვლით არ ვიცით შეუძლიათ რამის შეცვლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეცდებიან. რომ შეცვალონ რაღაცები ადამიანებთან ურთიერთობა აქვს, რაც არ მოსწონთ ადამიანებს, ის შეუძლიათ მიიტანონ სამოქალაქო საზოგადოებას უფრო კარგი კავშირები აქვს და გააგებინონ საზოგადოებას. და უნდა იყოს აქტიური და ამ ქვეყანას თუ გამოსწორება ელოდება, არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია. 63 წლის ვარ და აგეთი ეხლა რო თავრობა მე ეგეთი არაფერი არ ვიცი. განვითარება ყველა გვერდში უნდა დავდგეთ ერთმანეთს სიყვარულით, სიტყვით. ძირითადი მნიშვნელობა საზოგადოებაზეა, ხო? არა მგონია რო არიან ეგენი ჩართული და რამეს რო აკეთებენ. და აუცილებელია მათი ჩართულობა თქვენი აზრით. აუცილებელია დედა ყველა ერთად რო გაერთიანდეს და რაცხას ქვეყანა წინ წაიყვანო და რაღაცა გამოსავალი იყოს ხალხისთვის, რომ ამდენი გაჭირვება არ იყოს, ამდენი ცუდი ამბავი რო არ იყოს და სიყვარული რო ქონდეს ერთმანეთის ადამიანებს. ყველა ერთად უნდა გაერთიანდეს რომ ქვეყანა წინ წავიდეს. და ამაშიც ხალხიც საჭირო რომ გაერთიანდეს იქა და ყველა ერთმანეთში თანადგომით უნდა გაკეთდეს ყველაფერი. საზოგადოების დიდი ნაწილი გაიზარდა როდის იცი პრავდაში, რასაც აწერდა დიგუნდა გქონოდა სულ ყველას. გაიგე? თქვენ გონიათ რომ ეს მართებული დამოკიდებულება ან საზოგადოება მართებული რა არა, ამიტომ გითხარი. განში წერია რომ დაიყვნენ ჩართული, მაგრამ სამწუხაროდ როცა ბიუჯეტის გახედვა მიმდინარეობს ქალაქის არანა დანიშნულება თქვა 11 საათს გადაეტანენ 10 საათზე ან 9-ზე დანიშნულება მოვლიანეს წარმოადგენლები ნეიტრალური ჟურნალისტები და ამისთვის უგეს ინფორმაცია მიუღწევენ. არ არის ჩართული. თქვენ ხედავ აუცილებლობას. რა თქმა უნდა. აბა ისე ქვეყანა ვერ განვითარდება, საზოგადოება ხო ქვეყანას შემადგენელი ნაწილია და თუ კი საზოგადოებრივი აზრი, საზოგადოებრივი თანამონაწილეობა ქვეყნის მართვაში არ იქნა, მე მგონი სახელმწიფო განვითარდება, მაგრამ ვერ განვითარდება ისე, როგორც ეკადრება ქვეყანასა და ნორმალურ საზოგადოებას. ასეთი გახდეთ მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება, გამოკითხულების უმეტესობა პრინციპში ამბობს, რომ აი ახლა საუბრობდით ჩვენ მანამ სანამ ისმენდით, უნდა იყოს სამოქალაქო საზოგადოება აქტიური, თუმცა რატომღაც საკუთარი აი მის გარეშე ესე რომ ვთქვათ. და იყო კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პასაჟი ჩემთვის, პრინციპში ნებისმიერი კითხვის დასმისას
უმეტესობა გამოკითხulis მიდის ხელისუფლებამდე. ერთმა ქალბატონმა ბრძანა რომ ასეთი მთავრობა არ ახსოვს, მეორე ქალბატონმა თქვა რომ უნდა იყოს უფრო გაცილებით აქტიური სამოქალაქო სექტორი, თუმცა ისეთი მთავრობა გვყავს რომ ანუ ერთგვარად ეს პასიურობაც ასე რომ თქვა დააბრალეს ხელისუფლებას. რატომ განიხილავს გამოკითხულების უმეტესობა სამოქალაქო აქტივის აუცილებლობას ოღონდ მის გარეშე ხვიჩა? აი როგორ უნდა ასე რომ თქვა მივიტანოთ ეს ბოლომდე ყველა მოქალაქემდე რომ აუცილებელია ყველას ჩართულობა. აბსოლუტურად მართალია, როცა შეფასებას ვაკეთებდით, აშკარად ჩანდა, რომ ყველა თვლის, რომ აი ვიღაცა მესამე უნდა გააკეთოს საქმე, ვიღაცა უნდა ამოიღოს ხმა და თვითონ უნდა იყოს რაღაც უკან იდგეს და ამ ყველაფერს უყუროს. თან ერთი სისის თვალში ხო, თვალშესაცემია ისიც, რომ მთელ პასუხისმგებლობას ყველანი თითქმის აკისრებენ არასამთავრობო სექტორს და ამ დროს სამოქალაქო საზოგადოება ზოგადად არ არის მხოლოდ არასამთავრობო სექტორი, ეს არის ნებისმიერი ადამიანი, ახლა ბევრჯერ ვთქვით, ხო? ეს ხო, არასამთავრობო სექტორი ეს არის რაღაც ნაწილი სამოქალაქო საზოგადოების და რომელიც თავის ფუნქციას ასრულებს, მაგრამ მხოლოდ არასამთავრობო სექტორი ყველას მაგივრად მარტო თუ საზოგადოება არ ჩაერთო ამ საერთო საქმეში და სამოქალაქო სექტორი და ყველა რიგითი მოქალაქის ვალია სამოქალაქო აქტივობა მით უფრო როცა განვითარებად ქვეყანაში ცხოვრობთ. აი რასაც შენისაუბრე ნუგზარ დასაწყისში ძველი ასე რომ ვთქვათ აზროვნების ნარჩენი ერთ-ერთმა გამოკითხულმა აღნიშნა ადრე იყო პრავდა და ყველა ისე გაზეთის სახელწოდება როგორც იწერებოდა პრავდაში ყველა ისე აზროვნებდით. ფიქრობ მაინც რომ არის შემორჩენილი ერთგვარად ხემდე გამოდის ფოტოშოპის პრავდა რუსეთში. კი, უბრალოდ ჩვენ აღარ ვართ იმედია პრავდას გავლენის ქვეშ. იმედია. თუ ეს ამას ვერ ვამბობთ ხო? იმედი არ მოგიწევს პრავდას წაკითხვა. გეცახვები ძალიან საფრთხო თემა ასე რომ ვთქვათ და საშიში სიგნალები. ერთ რამაზე გავამახვილებდი ყურადღებას რომ ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს აი ეს დამოკიდებულება რომ არსებობს რაღაცა სეგმენტი რომელიც უნდა იყოს აქტიური და მე არ ვაიგივებ ჩემ თავს ამ სეგმენტთან და ეს პასუხები იყო აი ამ ჭრილში. აი როდესაც აზროვნება შეიძლება იქითკენ რომ ადამიანი მიხვდება რომ მას უსვამენ შეკითხვას ის რას აკეთებს რეალობაში როგორც აქ სამოქალაქო სექტორის აქტიური წარმომადგენელი, მაშინ ალბათ უკვე გადავდგამთ მეორე ნაბიჯს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვიმყოფებით იმ ნაწილში, რომ ყავს ძალიან დიდი ნაწილი დამკვირვებლების, ძალიან მცირე ნაწილი აქტიური საზოგადოების და ყავს ასევე ხელისუფლება, რომელიც არის სამოქალაქო სექტორის ნაწილი. სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი არის თავადაც ხელისუფლება, იმიტომ რომ ის შედგება ჩვენგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე გითხარით რომ ჩართულობის ერთ-ერთი მექანიზმი, რომელიც კანონმა მოგვანიჭა, არის არჩევნები. ანუ შენ მიდიხარ, აძლევ ხმას, ირჩევ ამ ხელისუფლებას და საერთოდ ზოგადად დემოკრატიამ ჩვენ მოგვანიჭა ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია. პირველი ავირჩიოთ ან ვიყოთ არჩეულები, გავაკონტროლოთ ან ვიყოთ ანგარიშ ვალდებულები. გარჩია იმისა, რა ასე ვთქვათ, პოზიცია გვიკავია. მე უბრალოდ დავძენ ერთ მომენტს ბოდიშკიფტი ხვიჩა, რომ სამოქალაქო აქტიურობა ეს არ არის რაღაცა დიდი აქცია გააკეთო მხოლოდ. ეს არის შენია. როდესაც იგება გზა, ელზა, როდესაც იგება გზა შენ სახთან. რა არის შენი აქტიურობის გამოჩენა? აკვირდები, აწუხებ, მონაწილეობ, სურათებს იღებ, პოსტებს წერ, მიდიხარ ხელისუფლებაში და უბნები, აი აქ ეს ქვაფენილი ფიქრობ არასწორად დაიგო, აქ ფიქრობ რომ კანალიზაცია არასწორად იგება, იმიტომ რომ ხმა თუ ის უხარისხო დაიგო, ისევ შეგაწუხებს შენ. ამიტომ აი ამ წვიმანი შეთვის არ უნდა იყოს სულ ერთია ეს. რა თქმა უნდა, აი თუნდაც დადებითი შეფასებებიც ეგეც ვთქვათ, აი რაც ერთგვარი აქტიურობა, აი მისაბაძი მაგალითებიც აი ვთქვათ, მოსწონს ხვიჩა საუბრობდა გადაცემის დასაწყისში, მაინც აი იმისკენ მივდივარ, იღებ სერვის, გეხმარება სამოქალაქო სექტორი, აი თუნდაც ამ კუთხითაც ჩართვა, რაც შეიძლება მეტი მოქალაქის მოზიდვაზე რომ გახდეს ყველა მოქალაქისთვის ეს არ არის სხვისი საქმე, ეს ყველა ჩვენი საქმეა და უბრალოდ აი ეს ერთგვარი სტერეოტიპი ესეც რომ მე არა, მაგრამ სხვა უნდა გააკეთოს. მაინც ვფიქრობ რომ ეგ არის მთავარი. და მეორე ასე რომ ვთქვათ, მეორე რაზეც ვსაუბრობდით ჩვენ ახლა, მაინც ხელისუფლებამდე მიდის უმეტესობა. კი, მაინც ხო იქეთკენ მიდის და ერთი რაღაც მაგალითი მინდა მოვიყვანო, ერთ დარგზე ვუყურებდი, ესეთი ადრე რაღაც პერიოდის წინ იყო, ქალბატონი ქუჩაში ვაჭრობდა, ნუ საკმაოდ არასასიამოვნო გარემოში მიწაზე იჯდა რაღაცებს ყიდდა და ეს გაბრაზებული ეუბნებოდა ჟურნალისტს, რომ მას არასოდეს არ მიუღია არჩევნები
არჩევნებში მონაწილეობა, ის გაბრაზებულია ხელისუფლებას და არასოდეს არ მივა არჩევნებში და არ მისცემს ხმას. ეს ქალბატონი ითხოვს კარგ ცხოვრებას, ითხოვდა ყოველ შემთხვევაში, იმედი ახლაც კარგად არის და ითხოვს, უნდა ცვლილებები, უნდა რომ კარგად იყოს, უნდა უზრუნველყოფილი, მაგრამ ის არ თulis თავს ვალდებულად ამისთვის საარჩევნო ურნასთანაც კი მივიდეს. ის არაფერს არ აკეთებს ცვლილებისთვის. სწორედ ეს არის პრობლემა დღეს ჩვენი საზოგადოების, რაც უნდა გაითავისოს ყველამ, რომ მის გარეშე არაფერი არ შეიცვლება, თუ კი ის არ იქნება აქტიური. აი ისე მინდა რომ სტერეოტიპებს დავუბრუნდეთ, მანამ სანამ როგორც მეუბნებიან არის რამდენიმე კითხვა და მოსაზრება შემოსული Facebook გვერდზეც, კიდევ ერთხელ გეტყვით Facebook-ის მისამართს ქართული შრიფტით შენი სერცე, შენი ობიექტური აზრი, შეგიძლიათ დაგვიტოვოთ თქვენი შენიშვნებიც მათ შორის, მაგალითები შეგიძლიათ მოგვიყვეთ კითხვები და მოსაზრებებისა და კითხვებზე პასუხებს მოისმენთ გადაცემის სტუმრებისგან. ჩვენ ვეცდებით რომ ინდივიდებიც ძალიან ხშირად დავსვათ აი ამ სტუდიაში სამოქალაქო აქტივისტები, აი ინდივიდები, რომლებიც თქვა არ არიან რომელიმე კონკრეტული ორგანიზაციის წევრები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. ძალიან აქტიურად არიან ჩართულები, ძალიან ბევრი შენიშვნა აქვს, თუმცა ამბობენ დადებით მხარებსაც. ეს ერთგვარი აქტიურობა დააფიქსრო საკუთარი მოსაზრებაც. თუნდაც ეს არის მოვალეობაც მოქალაქის, რომ არ გაჩუმდეს და ამოიღოს ხმა, თქვას როგორც შეფასება დადებითი ისე კი ბატონო, ხვიჩა, ესე სტერეოტიპებს მინდა დაუბრუნდე. მაინც ერთგვარად ვფიქრობ, რომ აი ნუგზარმა თქვა ძველი აზროვნების გადმონაშთი შენც ისაუბრე არის ძალიან პოლიტიზირებული გარემო და ზოგადად ორივე ჯგუფის პირობითად ორივე ჯგუფის მცდელობა რომ ნებისმიერი პოლიტიკური მიაყერონ ამა თუ იმ სამოქალაქო აქტივისტს. რელიგია რაც არის ძალიან მტკივნეული ჩვენი საზოგადოებისთვის. ხშირ შემთხვევაში აი სტერეოტიპი არის რომ არასამთავრობო სექტორის სამოქალაქო საზოგადოებები და ორგანიზაციები რელიგიის და ტრადიციების წინააღმდეგ არიან. ეს არის ძალიან სენსიტიური თემა ჩვენთვის სამწუხაროდ. ესეც ისეთი ის სჭირდება, მუშაობს ეგეც უნდა ვთქვა. არა, მუშაობს და კარგადაც იყენებენ ამას, როცა უნდათ კონკრეტული არასამთავრობო სექტორის ჯგუფების დისკრედიტაცია, ესე ძალიან კარგად მუშაობს, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა და სადაც განვითარდეს სამოქალაქო სექტორი. და ვერ ხედავენ იმ საშიშროებას, თუ რა შეიძლება მოყვეს სამოქალაქო სექტორის დასუსტებას ქვეყანაში. ეს იქნება კატასტროფა მაშინ, მით უმეტეს ასეთი მაგალითები ჩვენ სოფლიოში ძალიან მრავლად გვაქვს. და ხელისუფლება და სწორედ ის ჯგუფები, ვინც ცდილობენ სამოქალაქო საზოგადოების დისკრედიტაციას და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას, თქვა აქ ნუგზარმა, სწორედ პირველ რიგში ისინი დაზარალდებიან ამით და უკურიაქცია ყოველთვის არის ცუდი. აი როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ სტერეოტიპს, ნუგზარ, კონკრეტულად ტრადიციები და რელიგია. შენც იცი რომ ძალიან სენსიტიური ჩვენი საზოგადოებისთვის რელიგია და ტრადიციები. სამოქალაქო სექტორის სოროსელები, გრანტიჭამეები ებრძვიან რელიგიას. კონკრეტული მაგალითები, რასაც ჩვენ დავუთმობთ მომდევნო გადაცემებს, სადაც ვიტყვი ძალიან ღიად. მით უფრო როცა აი საუბარია რელიგიაზე, ტრადიციებზე, რომ არ ებრძვის ეს ხალხი. ამას პირიქით ხელს უწყობენ ერთგვარად. ტრადიციების განვითარებასაც. მე ვფიქრობ, რომ პირველი გაზრება უნდა მოვიდეს ის, რომ ისინი თავად არიან ამ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, იმიტომ რომ ეკლესიაც არის ორგანიზმი, რომელიც სამოქალაქო ქვეყნის შექმნის, მშენებლობის, ფორმირების საკითხებში და ნუ ჩვენ ვხედავთ იმას, რომ თავად ეკლესიაც არის ეკლექტური, იმ გაგებით, რომ იქ ბევრი ხმა ისმის, ბევრი განსხვავებული, ასე ვთქვათ, მოსაზრებებსაც ვხედავთ ჩვენ დღეს ეკლესიაში ყოველ შემთხვევაში. იეთაც ხშირად სამწუხაროდ ეკლესიაც ილაშქრებს აი ამ სამოქალაქო სექტორის წინააღმდეგ. სამწუხაროდ მე არ ვიძახი ზოგადად ოფიციალურ პოზიციას აპატრიარქოსას, თუმცა არის იცით რა მე მესმის, იმიტომ რომ ეს არის კონსერვატიული, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია, თუმცა არის ძალიან ცუდი. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის კონსერვატიული ორგანიზაცია, მან რომ სხვანაირად ისაუბროს, მე ალბათ უფრო გამიკვირდებოდა. ეს ერთი, მეორე საკითხი არის ის, რომ თავად საზოგადოება უნდა განათლდეს. აი, საზოგადოების დონე უნდა ამაღლდეს. ჩვენს Facebook გვერდზე, როგორც ახლა მოგვაწოდეს, გამარჯობათ. სამოქალაქო სექტორის დისკრედიტაციას ვინც ცდილობს, არის ერთ-ერთი ესეთი კამპანია მარიკა წერს. ხო, აი რაზეც ახლა პრინციპი ძალიან ბევრი კაბატონ მარიკა, ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. დიდი მადლობა აქტიურობისთვის. ნამდვილად ძალიან ბევრი ცდილობს დისკრედიტაციასაც და გამოყენებასაც. ახლა რა არის ამათ შორის განსხვავება? დისკრედიტაციას ნიშნავს ის, რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ
აი ის კონკრეტული პირი, ან ორგანიზაცია მოქმედებს ვიღაცის მეშვეობით, რა კონკრეტული ანგარების მეშვეობით, ეს არის დისკრედიტაცია ამ სექტორის. როდესაც ამას არ აკეთებს მარტო ერთი კონკრეტული მხარე, ამას ძალიან ბევრი მოთამაშე აკეთებს. რაც შეეხება გამოყენებას. ხშირ შემთხვევაში ჩვენს მიერ და წამოყენებული საკითხი იყო ბოროტად გამოყენებული ხოლმე პოლიტიკოსების მხრიდან და შემდეგ იყო, ასე ვთქვათ, არასწორად გავრცელებული. ამასაც აქვს საკითხი. მე ძალიან ხშირად უსვამ საკუთარ თავს შეკითხვას, მიიღირს თუ არა აქტიურობა. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს აქტიურობა ძალიან ბევრი ნერვების ფასად აი ძალიან საინტერესო დეტალებზე საუბრობთ. ძალიან ბევრი. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სამოქალაქო აქტივისტი, აი როცა სტუმრებს ვარჩევდი და ვგეკმავდი გადაცემას, აი თავისთავად თქვენ გამახსენდით ორივე პირველი და თქვი კიდეც რომ სამოქალაქო ორგანიზაციის წევრობის გარდა ინდივიდების თავად დამოუკიდებლად ხართ სამოქალაქო აქტივისტები. ძალიან საინტერესო, ძალიან მტკივნეულ თემას საუბრობ ახლა შენ. უფრო დეტალურად გითხარი, აი რატო და ძალიან ცუდია პრინციპში, მაგრამ როგორ ასე რომ ვთქვათ, როგორ გადავიხეს? პირველ რიგში იმიტომ რომ ხანდახან მოგაწერენ კლიშეს, ანუ საერთოდ არაფერ კავშირში არ არის. თან სოციალური ქსელი აძლევს საშუალებას ადამიანებს იყვნენ მაქსიმალურად ასე ვთქვათ თავისუფლები და ხშირ შემთხვევაში ისეთ რაღაცებს გაიგონებო საკუთარ თავზე რომ არც გაგიფიქრია და არც მოგიგონია ეს თავდასხმის ობიექტი მე რა თქმა უნდა მე კიდევ ერთხელ ვამბობ მე ვთქვი რომ დემოკრატია ეს არის განვითარება ეს არის პროცესი და ამ პროცესში რა თქმა უნდა არსებობს ბევრი გამოწვევები მათ შორის მე წამს და მჯერავს იმისა, რასაც ვაკეთებ და აი ეს რწმენა იმისა, რასაც ვაკეთებ, მაძლიერებს. რა თქმა უნდა, მე წინასწარ ვიცი, რომ რაღაც ნაბიჯს რო გადავდგამ, ამას მოყვება როგორც კარგი შეფასება, ისე ცუდი შეფასება. აი, ამ კუთხით თუ არის უკეთესობა, ხვიჩა, მანამ სანამ წავიკითხავ დანარჩენ კითხვებსაც, თუ გავიზარდეთ, თუ გაიზარდა საზოგადოება. ერთგვარად ბოლო პერიოდში მე მომწონს ღიად ვთქვათ ესეც, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი უკვე აღარ ექცევა სტერეოტიპების ქვეშ. მაგალითად, ვინმეს ჩაგრავენ. აი, ნებისმიერი ადამიანის დისკრედიტაცია ხდება და რაღაც კუთხით დისკრიმინაცია და აქვს უცდელობა ერთ დიდ ჯგუფს დაჩაგროს. ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების უჭერს მხარს. არ მინდა ახლა კონკრეტულად თაობა გაიზარდა. აი, ამ კუთხით სამწუხაროდ არ არის ჩემი მოსაზრებით, არ არის ცვლილება პოლიტიკური მიმართულებით, აქ ჯერ კიდევ ძალიან მძიმედ არის, თუ კი აპროტესტებ ხელისუფლების რაიმე ქმედებას ხარ ნაციონალური მოძრაობის წევრი, თუ მოგწოს ხელისუფლების რაიმე ქმედება ხარ ასე რომ ვთქვათ ოცნების წევრი და ეს რატომღაც სამარცხვინო, თუმცა მე არ ვეთანხმები რა თქმა უნდა ამ მოსაზრებას. აი, ამ კუთხით რა არის გამოსავალი, როგორ თვლებ? და შენ თუ ხედავ აი ამ გაზრდას, თუნდაც ის რომ არ შეიძლება უმცირესობის წარმომადგენლები დავჩაგროთ. აი რა არის ცვლილება ნამდვილად არის და ეს არის ახალგაზრდების ხარჯზე მე ვერ ვიტყვი 100%-ით, იმიტომ რომ ახალგაზრდების რაღაც ნაწილი მაინც მოქცეულია რაღაც გავლენის ქვეშ, ეს იქნება პოლიტიკური პარტიის გავლენა, ზოგ შემთხვევაში ოჯახის გავლენა, ზოგ შემთხვევაში რელიგიის გავლენა, მაგრამ საკმაოდ გამოჩნდნენ უკვე ისეთი ახალგაზრდები, რომელსაც შეუძლიათ ხმამაღლა საკუთარი პოზიციის დაფიქსირება და შეცვლა რაღაცის და აი სწორედ ისეთ შემთხვევებში როცა თქვა ვინმე იჩაგრება რაღაც უკანონოდ არის არასწორი მიდგომა იგივე თუნდაც ეკლესიისგან იგივე ნებისმიერ თუნდაც ოჯახისგანაც სამწუხაროდ რომ აი თუ კი იცავ უმცირესობის წარმომადგენელს თუნდაც ეთნიკური არ აქვს მნიშვნელობა აუცილებლად გეუბნებიან რომ შენ პრივილეგიას ანიჭებ არ არის ეს ასე ეს ერთგვარად არის ძალიან ცუდი პრაქტიკა ასე რომ ვთქვა და ერთგვარად გავლენის ქვეშ ექცევა მით უფრო თუ არის ჯერ კიდევ მოზარდიან ახალგაზრდა სინამდვილეში არ არის ეს და ვთქვა არც ერთი სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენელი და აქტივისტი არ ამბობს რომ აუცილებლად პრივილეგია უნდა მივანიჭოთ ვინმეს უბრალოდ ყველა ვართ თავისწორი დაცვა არ ნიშნავს რომ ის რაღაც შენ პრივილეგიას გეთანხმები უბრალოდ მას აქვს უფლება იცხოვროს იშრომოს და იარსებოს ელემენტარულად ნებისმიერ ადამიანს აქვს ამის უფლება და საბოლოოდ ახალგაზრდების საკმაოდ ისეთი მძლავრი ჯგუფები არსებობენ რომლებსაც შეუძლიათ აი ესეთ დროს რაღაც გამოვიდნენ პოზიცია დააფიქსირონ მოითხოვონ რაღაც ცვლილება და ეს უკვე კარგი არის ზოგადად თუ არსებობს მცნება უმრავლესობა და უმცირესობა ცხადზე ცხადია რომ უმცირესობას უფრო მეტად ჭირდება დაცვა. უმრავლესობას დასაცავი არაფერი არ აქვს, ის ისედაც უმრავლესობაშია. და ეზა მე მინდა დაუბრუნდე, როცა ეკლესიაზე საუბრობდი, ახლა სასულიერო პირების ყველა ერთნაირად რა თქმა უნდა არჩევობს და არ აკეთებს ხო შეფასებებს, მაგრამ რა თქმა უნდა არის მათი მხრიდან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების მისამართით რაღაც ესეთი შეფასებები, ხო ღიად აფიქსირებენ რიგ შემთხვევაში აგრესიული და
და მრევლზე ეს ძალიან ის ეფექტურად მუშაობს და შემდეგ აისახება რაღაც გამოხტომებში, მაგრამ აქაც ორმაგი სტანდარტები არის, ორმაგი სტანდარტებთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ხშირად მათი მხრიდან შეფასებები კეთდება, რომ დასავლეთიდან ფინანსდებიან და ასე შემდეგ, მაგრამ როცა ვთქვათ ძალიან კარგი საქმე კეთდება, იგივე დასავლური ფინანსებით, ვთქვათ, ეკლესიების რეაბილიტაცია, ჩვენი კულტურული ძეგლების მოვლა, პატრონობა და დაცვა, მაშინ ეს დასავლეთი სხვა დასავლეთია? ხვიჩა, მე ყოველთვის, როდესაც ფინანსებზე შედის საუბარი და ხშირად არის ამაზე საუბარი სხვადასხვა პლატფორმებზე, მე ვამბობ. საქართველოს მოქალაქემ დააფინანსა თუ არა სამოქალაქო სექტორი თავად. აი ეს ცალკე კითხოთ მინდა გამოვიტანოთ. ჩვენ ძალიან ბევრ ფულს გავიღებთ ხოლმე ქველმოქმედებისთვის და მიგვაჩნია რომ ქველმოქმედებაა ეს ყველაზე კარგად გამოსაჩენი ქმედება ჩვენგან და სამოქალაქო სექტორს როდესაც შენ ვერ ხედავ რომ უნდა შეწირებული, ვერ ხედავ რომ უნდა ჩადო ინვესტიცია, დაწყებული ბიზნესიდან აი როდესაც ბიზნეს აქვს რაღაცა შენიშვნები, ყოველთვის ამ შემთხვევაში მაქვს მეც შენიშვნები, იმიტომ რომ რა არის იცით პრობლემა, როდესაც ყველა შემთხვევაში ბიზნესის უფლებებს იცავს სამოქალაქო საზოგადოება. ძალიან ხშირ შემთხვევაში არის, როცა ჩვენ ვართ მომხრე, რომ ყველას უფლება იყოს თამაშის წესები ჩამოყალიბდეს, ამის მომხრე ვართ ჩვენ. და თუ პროგნოზირებადია თამაშის წესები, მაშინ ქვეყანა ვითარდება სტაბილურად. აი, რატომ არის ინერტული ადგილობრივი ბიზნესი და ქართული საზოგადოება ზოგადად? აი, რატომ არ აფინანსებენ თუნდაც როგორ ფიქრობ, ეს არის აქ პრობლემა. ნუ დასავლეთში სპეციალური კანონმდებლობა არსებობს, სადაც ახალისებულია ბიზნესი მსგავსი ტიპის დაფინანსებაში და ასე შემდეგ, მაგრამ მე მაინც ხაზს გავუსვამ მოსახლეობაზე და საზოგადოებაზე. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, მე არ მომწონს რას აფინანსებს ერთი დონორი, მეორე დონორი, მესამე დონორი და შენ თავად არაფერს არ აფინანსებ და რა არის რადგან სამოქალაქო სექტორს მანდამაინც არასამთავრობო ორგანიზაციებთან აიგებ, არასამთავრობო სექტორი არსებობს რამდენიმე სახის. ეს შეიძლება იყოს უფლებადამცველი ორგანიზაცია, ეს შეიძლება იყოს სოციალური დახმარების ორგანიზაცია, ეს შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული watchdog-ი, რომელიც აკვირდება და მონიტორინგს უკეთებს ხელისუფლების მუშაობას, ეს შეიძლება იყოს ინსტიტუტი, რომელიც ფიქრობს, სტრატეგიებს წერს, think tanks უძახით სხვანაირად ჩვენ ამას, ანუ მრავალფეროვანია ორგანიზაცია არის ბევრნაირი, ეს შეიძლება იყოს მოძრაობაც და შენ იმის და მიხედვით, რაშიდაც ხედავ შენ უფრო ასე ვთქვათ ინტერესს, შეგიძლია დაეხმარო ამ ორგანიზაციას და გააზიარო ეს სექტორი. როცა ჩვენ ბიზნესის საუბრობთ, აი დასავლეთში ბიზნესს საკმაოდ დიდი მაღალი პასუხისმგებლობა გააჩნია და ის ხვდება არასამთავრობო სექტორის და სამოქალაქო საზოგადოების ზოგადად როლს, რამხელა მნიშვნელობა აქვს. ეხლა ჩვენს ქვეყანაში ამ მხრივ ძალიან თუმცა გამოჩნდა რაღაც პატარა მაგალითები ჩვენ გვაქვს აი მის კიდევ ერთი რამდენიმე პროფესორად კითხვა და მოსაზრება დაგვიტოვეს, გისურვებთ წარმატებას და ნამდვილად რეალურ თავისუფალ ობიექტურ სივრცეს ქალბატონის სოფოღოლიანიძე წერს. ასევე ჩვენს, რაც შეეხება თავისუფალი აზრის სიტყვის თუ კონკრეტული ქმედების გამოხატვას, ჩემი აზრით დღევანდელ რეალობაში არსებული ხელისუფლებისა და ქართული ოცნების მიერ აღიქმება არაადეკვატურად და შესაბამისად ასეთივეა მათგან წამოსული უკვე რეაქციებიც ნებისმიერ სამოქალაქო აქტივისტს იოლად აწებებენ იგივე თუნდაც ნაციონალის იარლიქს, რითაც მათივე აზრით ახშობენ ნებისმიერი განსხვავებული აზრის გამოხატვის თავისუფლებას. ბანალურია, თუმცა კარგად ნაცადი მეთოდია, ნამდვილად ჩვენ არ გვინდა სივრცე, სადაც ერთნაირად აზროვნებენ, ფიქრობენ, მოქმედებენ, ჩვენ გვინდა რეალობას უცქიროთ ოცნების სათვალის გარეშე და ბოლოს ჩემი მარადიული შეკითხვა ამ აბსურდთან დაკავშირებით რამე გვეშველებაო. ой, აუცილებლად გვეშველება. თუ კითხვა რომელიც ისმება გვეშველება თუ არა რამე, ეს არის კითხვა ადამიანის, რომელიც გარემოებებზე არის, ასე ვთქვათ, მინდობილი. სამოქალაქო აქტივიზმი ეს არის გარემოება, რომელსაც ვქნი მე, მოქალაქე. თუნდაც არ მჯეროდეს, არ მწამდეს, მიმაჩნდეს რომ შეუძლებელია. იცით რა, დღევანდელობა ჩვენ გვატყუებს. იმიტომ რომ
ჩვენ აი აქ იყო გამახვილებული ყურადღება რომ ამას ცდილობს ხელისუფლება ქართული ოცნებას ცდილობს რომ ჩაახშოს ნებისმიერ ყველა ხელისუფლება ეს არის ერთად ამ ხელისუფლების მინუსი ეს ყველა ხელისუფლება ისე იყენებს ხოლმე ამ იარლიყებს და ზოგ შემთხვევაში ხელისუფლების ეს მოდით ასე ვთქვა ხელისუფლებას აქვს თავისი ინტერესები მით უმეტეს როდესაც მას გააჩნია უმრავლესობა ანუ ამ უმრავლესობის შენარჩუნებისთვის ხელისუფლებას აქვს თავისი ბერკეტები უბრალოდ ის გაცილებით უფრო მეტია ასეთ ქვეყანაში როგორი ჩვენ დემოკრატიის გაძლიერების და განვითარების შემთხვევაში ხელისუფლებას გაცილებით სხვა იდეალები ექნება მე კიდევ ერთხელ სამოქალაქო სექტორის მთავარი დანიშნულება არის ვაიძულოთ ხელისუფლება გააძლიეროს ინსტიტუციები. კი ბატონო, აი მსგავსი ეს არის ჩვენი თავარი მიზანი. ქალბატონი ქეთი ბოჭორიშვილი გვეკითხება. სამოქალაქო სექტორი რომ გახდეს აქტიური, რეალურად და რაცვლებები შეიძლება მოიტანოს ქვეყნის განვითარებისკენ, უკეთესობისკენ თუ შევიცვლებით თუ ანუ ქალბატონს უნდა რომ ძალიან ასე რომ ვთქვათ, უკეთესი. რა თქმა უნდა, სამოქალაქო ზოგადად საზოგადოება, აქტიური საზოგადოება და თუ კი სახში არ ვიჯდებით და ყველანი აქტიურად ჩავერთვებით გადაწყვეტილებების გადაწყვეტილებებს არ უნდა ღებულობდეს ხოლმე ხელისუფლება. ხელისუფლება უნდა ღებულობდეს გადაწყვეტილებებს ჩვენი მონაწილეობით და ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე და არა თქვათ რომელიღაც კონკრეტული კაბინეტში. რა თქმა უნდა, თუ კი სახში ვიქნებით და მხოლოდ მაყურებლის როლში გამოვალთ, მაშინ ნამდვილად არაფერი არ შეიცვლება და სწორედ ის ქალბატონი რო თქვა რომ აი იარლიყების მიწებება ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ბევრს ეს მოქმედებს და ამიტომ განერიდება ხოლმე სიტუაციას, მაგრამ არიან ადამიანები საბედნიეროდ რომ არ აშინებთ არანაირი იარლიყი და აგრძელებენ ჩვეულებრივად საქმიანობას და ძალიან კარგია. კიდევ ერთი კითხვაც წავიკითხოთ. რა უნდა მოხდეს და გაკეთდეს იმ კუთხით რომ სამოქალაქო სექტორი გაძლიერდეს, მეტი პროგრამები განხორციელდესო, აი ძალიან საინტერესოა. რა გზებით უნდა მოხდეს აი ამ სამოქალაქო სექტორის გააქტიურება და მოქალაქეების ჩართულობა არა მარტო პოლიტიკურ, არამედ ქალაქის განვითარების პროექტებში. მადლობა წინასწარ, მადლობა თქვენ თორნიკე ღვინიანიძე იყო კითხვის ავტორი. დიდი მადლობა ჩართულობისთვის. მე პრინციპში დასაწყისში თქვი რომ ანუ უფრო მეტად დეტალურად აინტერესებს მაყურებელს. ფაქტობრივად ძალიან კარგია რომ უნდათ რომ გაცილებით აქტიური იყოს ქუთაისში. მადლობა თორნიკეს ასეთი კონკრეტული კითხვისთვის. საქართველოს კანონმდებლობამ გაითვალისწინა და მოგცა რამდენიმე სახის ჩართულობის მექანიზმი. არჩევნებში მონაწილეობა, ანუ მისვლა და ხმის მიცემა. აი კონკრეტულად ქალაქშიც დაასრულებსა და ეს ვთქვათ, ის რომ საკრებულოს ხომებზე რა ხდება ჩვენმა უმეტესობმა მოქალაქეებმა არიციან ეს და სამწუხაროდ უმეტესობა არის ის რომ აქვს დასწრების უფლება, ესეც. დიახ, აქვს დასწრების უფლება. ნებისმიერ აქვს დასწრების უფლება კომისიების ხომებზეც. აქვს ანგარიში უნდა მოისმინოს და ვალდებულია დეპუტატი. დასწრების უფლება და პოზიციის დაფიქსირების. თუმცა ეს პოზიცია მან შეიძლება მრავალი ფორმით გამოხატოს. ანუ დღეს არსებობს ამის ბევრი კომუნიკაციის საშუალება. მათ შორის სხვათა შორის არსებობს თვითონ მერის საიტზეც ამის საშუალება. შემდეგ ეს არის პეტიცია, რომელიც შეიძლება შევაგროვოთ. მოსახლეობის კრება, რომელიც კანონმდებლობა და ქუთაისში არც ერთხელ არ გამართულა მსგავსი კრება. შემდეგ არსებობს საშუალება სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოში გახდეთ წევრი და იქ რეკომენდაციები შეიტანო. ბიუჯეტში ჩართულობა მოდით ესეც ვთქვათ. აი მერიის წარმომადგენლები და საკრებულოს დეპუტატები ამბობენ რომ ღია განხილვების პრინციპში აწყობენ მოსახლეობასთან შეხვედრებს, თუმცა ალბათ მოსახლეობის დიდი ნაწილი მაინც ვერ ახერხებს ერთგვარად ჩართულობას. მე ვთვლი რომ მაინც ფორმალური არის ესეთი შეხვედრები და ხო ეს მოდის ზემოდან და ვთქვათ არა ქვემოდან ეს მოსახლეობის მხრიდან და იცით რა არის აი ერთ-ერთმა გამოკითხულმა აღნიშნა ეს თუ მიაქცეთ ყურადღება რომ ისე დროს იტყვიან მერე შეცვლიან და მერე რომ ივალთ აღარ არის ის ინფორმაცია და მათ შორის არც მედიის წარმომადგენლებს აღარ ხვდებათ ობიექტური ინფორმაციაო გამოკითხული ბატონი ამბობდა. რაც შეიძლება მეტი ინიციატივები უნდა წამოვიდეს თვითონ მოსახლეობიდან. ახლა შეიძლება ჩვენ თქვით კიდევაც რომ ვერ მიიღო რაღაც პროცესებში მონაწილეობა რომელიც ეხება მთელ ქალაქს ან ქვეყანას, მაგრამ შენ შეგიძლია ლოკალურად რაღაც პროცესებში ჩაერთო და ადგილზე
მოახდინო რაღაც ცვლილებები, რაც საერთო ჯამში უკვე დიდ ფონს შექმნა. თავარია არ უნდა დავკარგოთ სურვილი. აი ამ აქტიურობის ძალიან ბევრ პრობლემაზე ვისაუბრეთ და ყოველ შემთხვევაში 12 გადაცემის განმავლობაში შევეცდებით რომ ძალიან აქტიურად კიდევ ვისაუბროთ და თქვენც მოგიწევთ კიდე სავარაუდოდ არაერთხელ მოსვლა ამ სტუდიაში ამ თემებზე სასაუბროთ გაცილებით უფრო დეტალური მაგალითებით, მაგრამ მე სამწუხაროდ გამახსენდა როცა ისაკრებულოს სხდომებზე საუბრობდით ბოლო პერიოდის შედარებით ბოლო პერიოდში ქუთაისში სამოქალაქო აქტივების აი ასე რომ ვთქვა ძალიან საინტერესო პროცესი პირადად ჩემთვის ქალბატონ ნანა კოსტავას როგორც თავად თვლიდა საწინააღმდეგოდ მიმართული, თუმცა მე არ ვფიქრობ რომ ეს იყო საწინააღმდეგოდ მიმართული, იმიტომ რომ ქალბატონმა ნანა კოსტავამ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა ძალიან ღიად რომ დაუშვა ძალიან სერიოზული შეცდომა, მისი განცხადებები იყო საერთოდ აცდენილი და საერთოდ არ იყო ასე ვთქვათ საკრებულოს დეპუტატისგან სწორი საჯარო მოხელისგან ამ განცხადებების გაკეთება, თუმცა ქალბატონმა ნანამ სამოქალაქო აქტივის პროტესტი, ასე რომ ვთქვათ, ძალიან იოლად რომ ვთქვათ, არ გაითვალისწინა. ის ჯერ კიდევ არის საკრებულოს დეპუტატი, თუმცა რა თქმა უნდა დამოუკიდებელი და მოხდა გატარდა მთელი რიგი ღონისძიებები, მაგრამ აი ამ შემთხვევაში თუმცა ძალიან კარგი იყო, რომ საზოგადოება ზოგადად არ შეხვდა ამას მდუმარე და არ გაიზიარა ეს პოზიცია. ესეც უნდა ვთქვათ, რომ საკრებულოს დეპუტატებმაც მაშინ ერთგვარად დაუჭირეს პროტესტის მხარს. ქალბატონ ნანა კოსტავას აქვს უფლება მოიქცეს ისე, როგორაც ის იქცევა და მოიქცა. რა თქმა უნდა. აქ მთავარი ეს არის. აქ მთავარი იყო ექნებოდა თუ არა საზოგადოებას რეაქცია. ხარდაჭერა ექნებოდა თუ არა მას. ჩვენ გამოვავლინეთ ჩვენი რეაქცია და ჩვენ ვუხართ. არა მარტო მას. ფაქტია, რომ შეიძლება მომდევნო საკრებულოში ის ჩვენ არ ვიხილოთ. კი ბატონო. იმიტომ რომ საზოგადოებას ექნება ნეგატიური დამოკიდებულება ნებისმიერი პარტიის მიმართ, რომელიც მას გაითვალისწინებს ან სიაში, ან დამოუკიდებლად. იმიტომ რომ მან უკვე გამოხატა თავისი პოზიცია და პარტია, რომელიც ამ ადამიანს შეიყვანს სიაში, ამ პარტიის მიმართ საზოგადოების რეაქციაც იქნება შესაბამისი. ეს არის ძალა საზოგადოებამ შეიძლება არჩევნებიდან არჩევნებამდე მოითმინოს, გამოხატოს, ვერ მიაღწიოს, ვთქვათ, რაღაცა მიზანს, არ წავიდეს საკრებულო და ქალბატონი ნანა კოსტავა, მაგრამ მოდის არჩევნები, სადაც ხმა საზოგადოების გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე ერთი ადამიანის სურვილი დარჩეს მოვითმინოთ, თუმცა არ უნდა ვიყოთ ჩუმად, ნებისმიერმა უნდა დააფიქსიროს საკუთარი პროტესტის. უბრალოდ ჩვენ უნდა ვირწმუნოთ, რომ არჩევნებში ჩვენ ხმას აქვს მნიშვნელობა. ყველამ უნდა ვეცინოთ და აუცილებლად კიდევ უნდა დავაფიქსიროთ ის, რომ იყო სამოქალაქო აქტივისტი, ზოგადად აქტიური მოქალაქე, ეს იმას სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ იყო პოლიტიკურად ანგაჟირებული და რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ გამოდიოდა და აფიქსირებდა საკუთარ პოზიციას. და საერთოდ პოლიტიკა ცუდი არ არის ზოგადად. რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობდით ინდივიდებზეც, კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ ვიტყვი, ცოტა დრო დაგვრჩა და შენც აღნიშნე ხვიჩა, რომ დადებითი კუთხითაც არის ძალიან საინტერესო აქტიურობა და ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე დასუფთავების მხრივ ტურისტული პროექტები, ესეც სამოქალაქო ძალიან კარგი მაგალითები. და ესეც მინდა ვთქვათ, იგივე საქველმოქმედო ინიციატივები ძალიან მნიშვნელოვანია. აი მაგალითად ახალგაზრდების ჯგუფი, რომელიც ძალიან ხშირად ასუფთავებს ქალაქს, ან რაღაცა ტურისტული მიმართულებით აქვს საკუთარი ხედვები, ან ეხმარებიან ძალიან ასე. ზოგადად აქტიური მოქალაქეები ცვლიან რაღაცას და დადებითი კუთხით, აი ეგ არის უნდა. ერთგვარად დანარჩენი ასე ვთქვათ საზოგადოებისთვის. თუ ითხოვ, ღებულობ კიდევაც. და ერთ რაღაცას კი ბატონო ძალიან როდესაც არასამთავრობო სექტორთან დაკავშირებით არის საუბარი. არა, მე კონკრეტულად ვამახვილებ ორგანიზაციებზე ყურადღებას. ორგანიზაციებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების და მოსახლეობის მხარდაჭერა. იმიტომ რომ ჩვენი ხმა უფრო რბილად ისმის, თუ ჩვენ არავინ არ გვიჭერს მხარს. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ჩვენი მნიშვნელოვანი მიზანია მაქსიმალურად ვიყოთ გახსნილი საზოგადოებისთვის. 24 საათი გახსნილია ჩემი ორგანიზაციის კარები და როდესაც უნდა მოდიან ადამიანები და იცნობიან რას ვაკეთებ. ეს არის დიახ ჩვენი მუშაობის ერთ-ერთი ნაწილი, იმიტომ რომ მათი მხარდაჭერის გარეშე ჩვენც ვერაფერს ვერ გავაგებიებთ ვერავინ. თანამშრომლობა.
დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ხვიჩა ვაშაყმაძე, ნუგზარ კოხრეიძე გავხდათ გადაცემის სტუმრები და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ, რომ იყავით ჩართული საკმაოდ აქტიურად გადაცემაში და აფიქსირებდით საკუთარ მოსაზრებას და კითხვებს. მთელი კვირის განმავლობაში თქვენ გექნებათ საშუალება იგივე გვერდზე ქართული შრიფტით შენი სივრცე, შენი ობიექტური აზრი Facebook გვერდზე დაგვიტოვოთ საკუთარი მოსაზრებები, საკუთარი ინიციატივები, საკუთარი შენიშვნებიც, რაც შეიძლება გავაკეთოთ მეტი. სამოქალაქო სექტორი ვართ ჩვენ, არ შეიძლება ქვეყანა ჩვენი ჩართულობის გარეშე. ეს ქვეყანა შენია, გაიზიარე პასუხისმგებლობა, ჩაერთე ძალიან აქტიურად საკუთარი ქვეყნის განვითარებაში. ყოველ მეორე ორშაბათს, როგორც უკვე გითხარით, ამ სტუდიაში ჩვენ შევხვდებით ისევ ერთმანეთს, ეს თქვენი სივრცე იქნება, სადაც თქვენ ძალიან ღიად ისაუბრებთ თქვენი პრობლემების შესახებ, თქვენი ხედვების შესახებ და კიდევ ერთხელ ეტყვით ხელისუფლებას, როგორ ქალაქში და როგორ ქვეყანაში გინდათ ვიცხოვროთ. მადლობა კიდევ ერთხელ და დროებით.